Ucrainis sახელმწიფოს და Ucrainis autokepalov მართლმადიდებელ ეკლესია სულ ერთი დღე აშორებს, რომ საბოლოოდ დაიბრუნოს ქვეყნის ყველაზე დიდი ქრისტიანული კერა, კიევ-პეჩერის ლავრა. Ეს უნიკალური სამონასტრო კომპლექსი მე-11 საუკუნეში 1052 წელს დაარსდა. 1684 წლამდე ლავრა კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს დაქვემდებარებაში მყოფი კიევის სამიტროპოლიტოს ნაწილი იყო. მე-17 საუკუნის ბოლოდან კი ლავრას რუსეთის ეკლესია დაებატრონა. Რაც ხდება დღეს კიევ-პეჩორის ლავრასთან მიმართებაში, არის აბსოლუტურად კანონიკური, როგორც საერო სამართლით, ასევე საეკლესიო სამართლითაც. რატომ? საერო სამართლით, იმიტომ, რომ ეს ლავრა ეკუთვნის სახელმწიფოს, არის სახელმწიფო საკუთრება და მხოლოდ. უბრალოდ დღემდე ის იჯარით ჰქონდა აღებული რუსეთის მართლმადიდებელ ეკლესიას, რომელი იჯარის ვადაც გავიდა და ჩვეულებრივად სახელმწიფომ მოსთხოვა მათ ტერიტორიის დატოვება. რა თქმა უნდა, ისინი ამას აპროტესტებენ და მოსალოდნელია რაღაც ინციდენტები, იმიტომ რომ არიან რუსები, არიან რუსეთის ეკლესიის წარმომადგენლები და ამიტომ მათგან აბსოლუტურად ყველაფერია მოსალოდნელი. Რუსეთის ეკლესიის მსახურებმა კიევ-პეჩერის ლავრა 29 მარტს 60-მდე უნდა დაატოვონ. უკრაინაში რუსეთის არმიის შეჭრამდე ლავრაში 200-ზე მეტი სასულიერო პირი ცხოვრობდა. ბოლო ერთი წლის მანძილზე მათი ნაწილი უკრაინის ავტოკეფალურ მართლმადიდებელ ეკლესიას შეუერთდა. ნაწილმა ლავრა საკუთარი ნებით დატოვა. ამჟამად სამონასტრო კომპლექსის ქვედა ლავრაში 100-მდე სასულიერო პირია დარჩენილი, უმრავლესობა რუსეთის მოქალაქე. ზოგიერთი მათგანი ომის დროს რუსეთის სასარგებლო და უკრაინის წინააღმდეგ ჯაშუშობდა, რის გამოც უკრაინის მოქალაქეობა ჩამოერთვა. უკრაინის პატრიარქმა პირობა დადო, რომ ლავრაში დარჩება ყველა ის ბერი, რომელიც მოსკოვის საპატრიარქოს გაემიჯნება. Московская духовная влада в Украине є неканонічною. Московის სასულიერო ხელისუფლება უკრაინაში არაკანონიკურია და ყველა ხედავს, როგორ იყენებს მას კრემლი უკრაინელი ხალხის წინააღმდეგ. ლავრა არ შეიძლება იყოს უკრაინის წინააღმდეგ ბრძოლის ელემენტი. როგორც პატრიარქი მე პირობას ვიძლევ, იცნობ, რომ ყველა თქვენგანი, ვინც ცხოვრობს კანონების და ტომოსის მოთხოვნებით და უარყოფს მოსკოვის ხელისუფლების უკანონობას, ლავრაში მსახურებას გააგრძელებს. ძველი სლავური ენა თანამედროვე უკრაინულ ენასთან ერთად იქნება ლავრაში ღვთის მსახურების ენა. Ჩვენ ვიცით, რომ ბევრი თქვენთაგანისთვის ეს საკითხი ასევე მნიშვნელოვანია. კიევ-პეჩერის ლავრაზე კონტროლის დაკარგვის გამო სრულ ისტერიაშია რუსეთის ეკლესია, რომლის ლოცვა კურთხევითაც 2022 წლის თებერვლიდან მოყოლებული რუსეთის არმია აგრძელებს ომის დანაშაულის ჩადენას. მშვიდობიანი უკრაინელების ხოცვას, უკრაინელი ბავშვების გატაცებას, უკრაინული ქალაქებისა და ეკლესიების განადგურებას. მოსკოვის პატრიარქმა კირილემ, რომელსაც საერთაშორისო უფლებადაცვითი ორგანიზაციები ომის დანაშაულის თანამონაწილედ მიიჩნევენ, ახალი კამპანია გააჩაღა, რომ თითქოს უკრაინა კიევ-პეჩერის ლავრის დაკეტვას აპირებს და მხარდაჭერა ითხოვა. Ультиматум государственных властей. Ультиматуми Киеви-Печерис ლავრის მისამართით არის საშინელი ქმედება, რომელიც უღმერთოების დროინდელ დევნას გავს. გთხოვთ, გამოიყენოთ ყველა შესაძლო ძალისხმევა, რომ შევეწინააღმდეგოთ მონასტრის ძალდატანებით დაკეტვას, რაც გამოიწვევს მილიონობით უკრაინელი მორწმუნის წვენის თავისუფლების უფლების დარღვევას, რომელიც გარანტირებულია უკრაინის კონსტიტუციით, ასევე ისეთი დოკუმენტებით, როგორიც არის გაეროს წესდება, ადამიანის უფლება და საყოველთაო დეკლარაცია. Ერთ-ერთი პირველი, ვინც უკრაინაში რუსეთის ეკლესიის ნარჩენების დასაცავად განცხადება გააცელა, ანტიოქიის პატრიარქთან ერთად საქართველოს პატრიარქი იყო. ნიშანდობლივია, რომ ილია მეორე უკრაინის მართლმადიდებელ ეკლესიად კვლავაც რუსეთის ეკლესიის ეგზარქაც მიიჩნევს. კიევ-პეჩერის ლავრის რუსეთის ეკლესიისთვის დატოვების თხოვნით კი მსოფლიო პატრიარქს მიმართავს. დღეს არსებული მდგომარეობით მიტროპოლიტ ონოფრეს ჩამოერთვა კიევ-პეჩორის ლავრა. პრობლემებია მის იურისდიქციაში არსებულ სხვა ეკლესია მონასტრებთან დაკავშირებითაც. ფაქტია, უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესია მრავალი მხრიდან ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა, წერს ილია მეორე მსოფლიო პატრიარქს. თუ უკრაინაში ასეთი დიდი ცოდვა მოხდება, ასეთ დიდ ცოდვას ჩაიდენენ, ძალიან დაიჯება ეს ქვეყანა ამის გამო. ეს ეკლესია, ანუ ონოფრეს ეკლესია, რუსეთის ეკლესიის ნარჩენი, არის საკმაოდ სერიოზული დასაყრდენი რუსეთისთვის, და არა მხოლოდ ეკლესიისთვის, არამედ ზოგადად რუსეთისთვის უკრაინაში. და ჩვენ ნახეთ რამდენიმე ფაქტი, რომელიც მოხდა აი ამ სწორედ ეკლესიის წიაღიდან, ონოფრეს ეკლესიის წიაღიდან, პროვოკაციული აქტი,
teroristului, titkmis Ucrainis cinamdeg mimartuli. Ai mihad imisa rom Kiril Olofem randomime twist in gaak eta ganzxadeba rom chven vemijnebit titkos Rusetis eklesias, magram realuri nabijebi mas ar gadaudgams, anu ar utkvams rom is uertdeba Ucrainis eklesias da tsqvets qolanaire evkaristul kavshirs Rusettan an tovebs tvkat Ucrainis territorias. Is rcheba ai status quo, ra status quo dgemdia, rats ali საკმაოდ სერიოზული საშიშროება უკრაინისთვის. ამიტომ ჩვენი პატრიარქის მიერ წერილში მოხსენიება, რომ აი ციტის გაემიჯნა რუსეთის ეკლესიას, არაფრის მთქმელი ფრაზაა, იმიტომ რომ რეალურად ეს არ არის გამიჯნა, ეს წერილი არის დაწერილი რუსეთში, რუსების მიერ, არის გადმოთარგმნილი ქართულად და არის ხელმოწერილი პატრიარქის მიერ, უბრალოდ დარტყმულია ეს ფაქსიმილია პატრიარქის ხელმოწერით. Ეს არის ძალიან ცუდი ფაქტი საქართველოს ეკლესიისთვის. საქართველოს პატრიარქის ეს მიმართვა მსოფლიო პატრიარქისადმი გავრცელდა ზუსტად 3 დღის შემდეგ, რაც მსოფლიო პატრიარქმა ბართლომე პირველმა ლიეტუვაში ოფიციალური ვიზიტის დროს უკრაინაში ჩადენილ ომის თანაშაულზე პასუხისმგებლობა რუსეთის ხელისუფლებას და ეკლესიას თანაბრად დააკისრა. The church and the state leadership in Russia cooperated in the crime of aggression. რუსეთის საეკლესიო და სახელმწიფო ხელმძღვანელები თანამშრომლობდნენ დანაშაულებრივი აგრესიის განხორციელებაში და იყოფენ პასუხისმგებლობას უკრაინაში ჩადენილ დანაშაულებზე, კერძოდ უკრაინელი ბავშვების შოკის მომკვრელ გატაცებაზე. თეოლოგების აზრით საქართველოს პატრიარქის განცხადება ცალსახად აჩვენებს, რომ საპატრიარქო ამ შემადგენლობით არასოდეს განიხილავდა უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიის აღიარების საკითხს. 2019 წლის 7 იანვრის შემდეგ, როცა მსოფლიო პატრიარქმა უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალი აღიარა, წმინდა სინოდის განცხადება, რომ ისინი ტომოს გაეცნობოდნენ, მხოლოდ დროის გაყვანა იყო. უკრაინის საკითხები დაისმება მომავალი პატრიარქის პირობებში, რადგან ახალ არჩეულ პატრიარქს მოუწევს პოზიციონირება როგორც შიგა საქვეყნო, ანუ ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისო ურთიერთობებში და ამ შემთხვევაში ის უკვე ვეღარ გაექცევა. მოცემულ მომენტში ხა სიტუაცია შემდეგნაირია, რომ ამ ბერძნულმა მართლმადიდებლურ სამყარო მიიცის ჩვენს ესეც წარმოგვიდგენია საერთაშორისო ჩვენ ვართ ორბიტა რუსეთის ეკლესიის, ბევრს არაფერს ჩვენგან ესნი არ ზელიან პირდაპირ გეტყვით გულწრფელად და ამიტომ საერთაშორისო წნეხით დიდი არ არის ხო. დღეს თბილისში რუსეთის მეხუთე კოლონამ საქართველოში უკრაინის საელჩოს წინ საპროტესტო აქცია მოაწყო. აქციის მონაწილეებს ხელში ეჭირა ტრანსპარანტები რუსულ და ქართულ ენაზე, ხელები შორს კიევი პეჩერის ლავრისგან. უკრაინის მთავრობამ შეწყვიტოს ჭეშმარიტი ეკლესიის შევიწროვება. საქართველოს საპატრიარქომ განაცხადა, რომ ამ აქციასთან კავშირი არ აქვს.